ვურეკავთ კოტე, როგორ? კოტე ექიმო, გამარჯობათ, როგორ ხართ? გამარჯობათ. კარგად, მადლობა. იცით რასთან დაკავშირებით გაწუხებთ? ერთი კვირის წინ გავიკეთეთ თქვენთან ბოტოქსი. შუბლის აი რაღაც მესამედში თუ რაღაც ესე და ერთ თვალს ვეღარ ვახელთ საერთოდ და აი ეს ბოტოქსი. ადილას გაახელთ, დღეს დაიძინეთ, არა უშავს. არა, როგორ სამი დღეა თვალს ვერ ვახელ და. არაფერია, ხვალ დილას გაიღვიძებთ, დღეს დაიძინეთ. არა, ისე ერთი თვალი ღია დამრჩა, მეორე დახუჭულდა. ხო და მეორეც დახუჭეთ და დილამდე ორივე თვალდახუჭულმა კარგად გამოიძინეთ. ვერ ვხუჭავ იმ ერთ თვალს, ბატონო კოტე. ძალა დაატანეთ. რომ მოხვიდეთ ეხლა და დამეხმაროთ ერთი თვალის დახუჭვაში. ვერანაირად ვერ მოვალ. მე რომ მოვიდე და მეორე თვალშიც გბო, მაშინ ორივე თვალი მაინც დამახუჭინეთ. მეც ცოდო ვარ. 11 საათზე ვერ ვღებულობ პაციენტებს. ვერა, ხო? ვერა. დილით რომელზე შემიძლია მოვიდე? და დილასაც ვერ მიგიღებთ, თბილისში არ ვიმყოფები. ანუ პრეპარატი შევუშვით და აღარა ხართ დატყდით საქართველოდან. კი, ეგრე 1-20 პაციენტი დავტოვე ეგრე. კიდე კაი. კიდე კაი, თვალი მაინც მეხუჭება და პირი არა მაქვს დახუჭებული და ვლაპარაკობ. ძალიან ნაცნობი ხმა გაქვთ პატივცემულო, ძალიან. კი. იმდენი გესაუბრეთ, რომ კარგად გაგეკეთებინათ, მაგრამ რა გინდა, ერთი თვალი დახუჭული მაქვს. არა უშავს, დღეს რო დაიძინებთ, ხვალ დილას ორივეთი გაიღვიძებთ, გაახელთ და ძალიან კაი სამყაროს დაინახავთ გარშემო. კარგით. თუ ვერ გავახელე დაგირეკავთ. კი ბატონო. რა ბედნიერია მე ცოლ თვალი.